საგამშვიდო ბისტვირფასო ტელემაყურებლებო, ყველას მოგესალმებით. Დღეს პარასკევია 20:00, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთულუმის ეთერშია გადაცემა თაობა ზეთი. Პირველ გადაცემაში ჩვენ განმარტეთ თუ რას ნიშნავდა ტერმინი თაობა ზეთი. Მე შევეცდები კიდევ ერთხელ გითხრათ ეს. თაობა ზეთის წარმომადგენლები არიან 10-დან 25 წლამდე ასაკის ადამიანები. Ჩვენი გადაცემა სწორედ ამ თაობის შესახებ, ანუ ჩვენი თაობის შესახებ იქნება და გაგაცნობთ ძალიან ბევრ ნიჭიერ ახალგაზრდას. Წარმოგიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს ბატონი Revaz Javelidze are ჩვენი გადაცემის სტუმარი, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა ministris მოადგილე. Გვესაუბრება იმ პროექტების შესახებ, რაც კეთდება ახალგაზრდებისთვის. Baton Revaz, პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Თავდაპირველად, რო გითხრათ, 2015 წელს რა პროექტები განხორციელდა ახალგაზრდებისთვის? Დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისათვის. Махарებს რომ თქვენი ტელევიზია, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ყურადღებით უდგება იმ ახალგაზრდული მიმართულებით და არამხოლოდ ახალგაზრდული მიმართულებით საკითხებს და პროექტებს, რომელსაც ჩვენი სამინისტრო ახორციელებს. Ну, საკმაოდ დატვირთული იყო 2015 წელი, ისევე როგორც 2014 და 2013 წელი. Როგორც მოიხსენება, სამინისტროში არის ახალგაზრდული პოლიტიკის დეპარტამენტი და ის 16 სხვადასხვა პროგრამას ახორციელებს. Და ეს პალიტრა პროექტები საკმაოდ დიდი არის, მოიცავს როგორც მუშაობას როგორც შეზღუდული შესაძლებლობების პირებთან, მუშაობას სტუდენტურ ორგანიზაციებთან, მუშაობას რეგიონებში, ისევე როგორც არასამთავრობო სტრუქტურებთან, ასე რომ საკმაოდ დიდი პარტიის სპექტრი არის იმ საკითხების, რომელზეც შემიძლია გესაუბროთ, თან სპეციალურად მომზადებული მოვედი, მინდა რომ ყველაფერზე ცოტ-ცოტ რაღაცა მოგიყვეთ კიდევაც. ბატონო, საინტერესოა 2013-14 წლებთან შედარებით 2015 წელს რა გაკეთდა, რაც არ ყოფილა წინა წლებში. Გეტყვით, გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნები თქვა სხვადასხვა მიმართულებით ყოველთვის იცვლებოდა, ისევ და ისევ იმის გამო, რომ ახალგაზრდები რეგიონებში სხვადასხვა რაღაცებს ითხოვენ ისეთ ნათქვამია, რა თქმა უნდა, ცოტათი, მაგრამ სურვილები იცვლება იმ გამომდინარე იქიდან, რომ თქვა რა მიწოდება იყო სახელმწიფოს მხრიდან. Მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ პანკესის ხეობაში დაიწყეთ ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც აქამდე ვერ ხორციელდებოდა და უფრო მეტად ფოკუსირებული იყო სამინისტროს სპორტული ღონისძიების დაფინანსების კუთხით. Წლევანდელ წელს ძალიან კარგი პროექტი დავაფინანსეთ, ფიქრობ ადგილობრივ ახალგაზრდა ქალბატონებს საშუალება მიეცემათ, რომ დაეუფლონ ქსოვილთან მუშაობის გამოცდილებას და პრაქტიკას და სოფელი ომალო არის ასეთი ერთ-ერთი მაღალმთიანი ადგილი არის თვითონ პანგესის ხეობაში, სადაც ჩვენ ესე საწარმო დავაფინანსეთ. Მინდა გითხრათ, ძალიან წარმატებული არის და იმდენად პოზიტიური უკავშირი მივიღეთ, რომ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ არამხოლოდ პანგესის ხეობაში, არამედ სხვა მთიან რეგიონებშიც მსგავსი პროექტები განვხორციელოთ. Ეს არის ერთი იმ პროექტაგანი, რომელიც ფონდის ხაზით იყო დაფინანსებული და სოციალური მეწარმეობა, რომელიც ნელ-ნელა ძალიან აქტუალური და საინტერესო თემა ხდება ჩვენი სამინისტროსათვისაც, ფონდისათვისაც, ფიქრობ, მომავალ წელსაც ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას დაიმსახურებს. Წლევანდელ წელს 53 პროექტი დავაფინანსეთ ფონდის ხაზით. Და უმრავლესობა იყო ფოკუსირებული რეგიონებში სხვადასხვა ინფრასტრუქტურის მიზნებზე. Აი, უნდა მეკითხოთ, სწორედ რეგიონებში მაცხოვრებელი ახალგაზრდები რამდენად ინტერესდებიან თქვენს მიერ განხორციელებულ პროექტებს? Ეს პროექტები ფაქტურად ამ იდეების გენერატორები, სწორედ ეს ახალგაზრდები არიან, ვინც რეგიონებში ცხოვრობენ. Მათი მომზადებული ან მათი დახმარებით თქვათ, ან მათი მიწოდებული იდეები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოგვაწოდეს და მოგვიმზადეს ეს პროექტები. Მიხარია, რომ აქტიურობა არის. Რა თქმა უნდა, მოდი ასე ვთქვათ, არის რაღაც პატარ-პატარა ნიუანსები, როგორიცა ვთქვათ, ხარისხი იმ დოკუმენტებისა, რომელიც მზადდება, მაგრამ ამ კუთხითაც ჩვენი ფონდი ძალიან აქტიურობს და ეხმარება ახალგაზრდებს, რომ შედარებით უფრო უკეთესი ფორმატის და უკეთესი მომზადების დოკუმენტები იყოს წარმოდგენილი. საინტერესოა, რომ გუშინ აღნიშნა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება 3 დეკემბერი, საერთაშორისო დღე იყო შეზღუდული შესაძლებლობის პირების და მარნეულში, რუსთავში ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ისევე ქვეყნის მასშტაბითაც. ხვალ ხუთში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის უკვე მოხალისეობის კუთხით, ისევე აღნიშნება საერთაშორისო მოხალისეობის დღე და მე მგონი ზედმეტი ემაზე საუბარი, რომ ბოლო ხანებში სამოქალაქო პასუხისგებლობა ახალგაზრდებში იმდენად მაღალ დონეზე არის, რომ რეზულტატად, რაც მივიღეთ თბილისში განვითარებული მოვლენების დროს, წყალდიდობის დროს, ის უზარმაზარი ენერგია და სიყვარული, რომელიც ახალგაზრდებმა გამოიჩინეს თავიანთი ქალაქის მიმართ,
გამოჩნდა რომ ხალისეობაც არ არის მთლად ისეთი საკითხი რომელსაც უგულმოყოფენ ახალგაზრდები. Ну გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა აღვნიშნო ახალგაზრდების ჩართულობა სხვა სპორტულ ღონისძიებებშიც. Მოხალისეობის კუთხით თუ გავაგრძელებთ საუბარს, იგივე უმნიშვნელოვანესი ღონისძიება იყო ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, რომელიც ჩატარდა თბილისში, ისევე როგორც სუპერთასის გამარჯვება. Უმაღლესი შეფასება მიიღო როგორც ისეთი. ყველა ღონისძიება მიიღო ძალიან დიდი შეფასება. ბატონევას ალბათ გეკნებათ თქვენ სტატისტიკური მონაცემები, საინტერესოა რამდენად იზრდება ყოველწლიურად ახალგაზრდების დაინტერესება მსგავს პროექტებში. Გეტყვით, ისევ და ისევ გამომდინარე იქიდან, რომ პროექტების რაოდენობა მატულობს, ჩვენ შეგვიძლია თქვი მიახლოებით დავითვალოთ ეგრეთ წოდებული ბენეფიციართა რიცხვი. შარშანდელი წლის მონაცემები თუ მეხსიერება არ ვღალატობს, იყო სადღაც 70-დან 75000 ადამიანამდე, ანუ ის ვინც ჩართულები არიან, ბენეფიციერები არიან პროექტების. წლევანდელ წელს ეს ციფრი ისევ დაუზუსტებელს ვიტყვი, არ 100000 აღემატება. Მე მხედველობაში მაქვს ყველა ის პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ ქვეყნის მასშტაბით, ყველა იმ ორგანიზაციის მიმართულებით, იქნება ის ცენტრი ვახსენე, ფონდი ვახსენე და ჩვენი ახალგაზრდული პოლიტიკის დეპარტამენტიც. Მე რამოდენიმე მინდა ასევე ვახსენო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ვახორციელებთ, ეს არის არაფორმალური განათლების პროექტი. არაფორმალური განათლება, ანუ განათლება სკოლის მიღმა, ასე ვთქვათ, ძალიან სერიოზულად ვითარდება, მოთხოვნა უზარმაზარი არის და ჩვენმა სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ კუთხით განსაკუთრებით ინფრასტრუქტურა განევითარებინა, მომავალ წლისათვის გეგმავთ რეგიონალური ცენტრების, ახალგაზრდული ცენტრების მშენებლობას ქვეყნის მასშტაბით. Ეს იქნება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი უპირველეს ყოვლისა იმ ახალგაზრდებისათვის, რომელსაც ან წვდომა არ აქვთ რაღაც ასე და რომ რო წარმოვიდგინოთ, ეს იქნება გარკვეულწილად არაფორმალურ განათლების კერა რეგიონებში, სადაც ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ ინფორმაცია მათ რეგიონში კონკრეტულად რა ღონისძიებებს ახორციელებს სახელმწიფო, არა მხოლოდ ჩვენი სამინისტრო. ექნებათ შესაძლებლობა წვდომის იმ პროექტებთან დაკავშირებით ან პროგრამებთან, რომელსაც როგორც სახელმწიფო, ასევე არასამთავრობო სექტორი თუ საერთაშორისო დონორი ინსტიტუტები ახორციელებენ, მათ შორის ევროინტეგრაციისა და ნატოსთან დაახლოების კუთხით. ექნებათ შესაძლებლობა მიიღონ დახმარება, ჩვენ ელემენტარულ რაღაც ეს შეგვიძლია ვისაუბროთ ამ შემთხვევაში, როგორიც არის თუნდაც რეზუმეს მომზადება, ან საკუთარი საპროექტო წინადადების სწორად დაწერა. სამწუხაროდ მაინდამაინც დიდი გამოცდილება და ცოდნა რეგიონებში ახალგაზრდებს ამ კუთხით არ აქვთ, მაგრამ ამ კერის შექმნით ჩვენ შევეცდებით, რომ ეს პრობლემა ნელ-ნელა მოვაგვაროთ. ასევე მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდები ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის. მე რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ სამსახურში მოსვლის შემდეგ ხშირად მიწევს რეგიონში სიარული და ეს უზარმაზარი ენერგეტიკა, რომელიც მოდის ახალგაზრდების მხრიდან, არის უბრალოდ უნდა დაფასდეს. მათ ინოვაციური პროექტები და იდეები აქვთ და სწორედ ერთ-ერთი კიდე მიმართულება, როდესაც ჩვენ ფიქრობთ თავი მოუყაროთ და მოვაქციოთ ამ რეგიონულ ცენტრების ფარგლებში, არის რომ ხელი შეუწყოთ ასეთი ინოვაციური იდეების მხარდაჭერას. აი ეს ის მიმართულებებია, რომელზეც ძალიან აქტიურად მუშაობ და მომავალ წელსაც აუცილებლად გაგრძელდება ამ კუთხით მუშაობა. რა ვიცი, აი შემიძლია კიდე გავაგრძელ ბევრ რაღაცა მოგიყვეთ იმ პროექტებზე, რაც არ გვეყოფა ხო ამ სასაუბროს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ რევას მობრძანებისთვის, წარმატებულ ნაყოფიერ წელს გისურვებთ. დიდი მადლობა ბატონ რევას კიდევ ერთხელ შევახსენებ მე ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონ რევას ჯაველიძე. ორ წელს ქართველმა ახალგაზრდებმა ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწიეს და ქვეყანა არაერთხელ ასახელეს. წარმოგიდგენთ ნია პატაშვილის სიუჟეტს, იგი გაესაუბრა წარმატებულ ახალგაზრდებს. 2015 წელი ქართველი ახალგაზრდებისთვის ნაყოფიერი წელი აღმოჩნდა. არაერთმა ქართველმა საქართველო მსოფლიო ასპარეზზე ასახელა. ქართველმა ახალგაზრდებმა ნიჭიერება ბევრ სფეროში დაამტკიცეს. გარდა სპორტისა და ხელოვნების სხვადასხვა დარგებისა, უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი ახალგაზრდები დიდ წარმატებებს სამეცნიერო სფეროებშიც აღწევენ და უცხოელი სპეციალისტების განცვიფრებას და აღფრთოვანებას იწვევენ. როცა ქართველების წარმატებაზე საუბრობ, შეუცვლელია პირველი არ გაგახსენდეს ქართული რაგბისტების ასპარეზობა მსოფლიო ჩემპიონატზე. საქართველოს ნაკრებმა მსოფლიოს წამყვან ქვეყნებს ღირსეული წინააღმდეგობა გაუწია. ჯგუფურ ტურნირზე მესამე ადგილი დაიკავა და მომდევნო 2019 წლის მსოფლიო თასის საგზური მოიპოვა. საქართველოს ნაკრების მოთამაშე 18 წლის ვასილ ლობჟანიძე კი მსოფლიო თასების ისტორიაში ოფიციალურად შევიდა როგორც ყველაზე ახალგაზრდა მორაგბე. იმ დღეს, როცა საქართველოს ნაკრებმა ტონგას წინააღმდეგ ითამაშა, ლობჟანიძე 18 წლის და 340 დღის იყო. ახალგაზრდა მორაგბემ საქართველოს ეროვნული ნაკრების ყველა მატჩში მიიღო მონაწილეობა და მიღწეულ წარმატებაში დიდი წვლილი შეიტანა.
Cartolim Hadris, Mariam Japoșulis, Namușaura Bitke, Canadis Sagamopeno, Darbaze, Bida Interestenen, Mariam Itpilisi, Samhadru Academis, Meotri Cursi Studentia, Amjamat sa diplomă, Namușevar de Mușaops, Universitatis Tamtaurobișem, de Kisakutari, Namușaura Biscatanes, Gardak Anadis, Hokwek Nemșit, Gekmaus. Საქართველო ასევე არაერთხელ ასახელა ნიჭიერმა ტანმოვარჯიშემ სალომე ფაჟავამ. ბაქოს თამაშებზე მან ბრინჯაოს მედალი აიღო. გერმანიის ქალაქ შტუტგარტში მიმდინარე მხატვრული ტანვარჯიშის მსოფლიო ჩემპიონატზე კი საკვალიფიკაციო ეტაპზე 120 სპორტსმენ შორის მე-7 ადგილზე გავიდა. ძლიერი ასპარეზობის შემდეგ სალომე ცოდა დააკლდა მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს მედლის მოპოვებამდე. 71 ქულით მეოთხე ადგილი დაიკავა და რიოს ოლიმპიურ თამაშებზე ასპარეზობის ლიცენზია მიიღო. აღსანიშნავია, რომ დამოუკიდებელი ქართული ტანვარჯიშის ისტორიაში ოლიმპიური ლიცენზია მხატვრულ ტანვარჯიშში აქამდე არავის მიუღია. თავისუფალი უნივერსიტეტის ქართველმა კურსდამთავრებულებმა უმაღლესი ქულები აიღეს ფიზიკაში და იმ სტუდენტთა 5%-ში მოხვდნენ, ვინც 900 და მეტი ქულა აიღო. მაქსიმალური ქულა ფიზიკის ტესტში 990 ქულაა, თუმცა 900-ზე მაღალი ქულის აღება ძალიან რთული ამოცანაა. გურამ ქართველიშვილმა, საბა შარიქაძემ და თორნიკე ხუტიშვილმა, რომლებმაც 920, 960 და 990 ქულა აიღეს, წელს საქართველოს რეკორდი მოხსნეს. თავისუფალ უნივერსიტეტში მიაჩნიათ, რომ ეს წარმატება ქართველი სტუდენტების სამეცნიერო კარიერის დაწყების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია. თვითონ სტუდენტები კი მეტი წარმატებისა და განვითარებისთვის სახელმწიფოს მხრიდან ამ დარგის განვითარების ხელშეწყობაზე საუბრობენ და იმედოვნებენ, რომ ფიზიკით ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდება. კონკურსმა ხელმისაწვდომი ჰოლივუდი ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა რეჟისორი გამოავლინა. ერთ-ერთი მათგანია ანიშღენტი, რომლის მიერ გადაღებული მოკლემეტრაჟიანი ფილმიც გამარჯვებულია. ფრენს კოპოლას მიერ ორგანიზებული კონკურსისთვის ფილმები სულხან საბა ორბელიანის იგავების მიხედვით უნდა გადაეღოთ. ანამ კი ფილმი ძუნწი და ოქროს გადაიღო, რამაც მას სასურველი შედეგი და ამერიკის საგზური მოუტანა. კრისტოფერ კოპოლა იყო ჩამოსული
მიყვა ესეთი ფესტივალი ხელმისაწვდომი ჰოლივუდი, სადაც ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ გადაგვიღო უნდა შეგვქნა ნამუშევარი სულხან-საბას იგავის მიხედვით და იყო რამოდენიმე გუნდი, 6 გუნდი თუ არ ვცდები, ამ გუნდებში ანუ საუკეთესო ფილმი იყო ჩემი, გავიმარჯვე მოკლედ ამ კონკურსში. მასტერკლასები ბევრი ტარდება, ჩამოდის სხვადასხვა რეჟისორები, პროდიუსერები, რაც ძალიან დიდი გამოცდილება არის და სტიმული არის დამწყები რეჟისორების და რეჟისორებისთვის ზოგადად, არა მარტო დამწყები. ქართველი მუსიკოსები კი მსოფლიო სცენებს იპყრობენ. საქართველოში მოღვაწე არაერთმა წარმატებულმა შემსრულებელმა სხვადასხვა კონკურსებში 2015 წელსაც იასპარეზა და მსოფლიოს სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებში საქართველოს სახელი ბევრჯერ გაჟღერდა. 2015 წელი წარმატებული აღმოჩნდა ახალგაზრდა ნიჭიერი ჯაზ შემსრულებელი შოთიკო ტატიშვილისთვის, რომელმაც ევროპისა და აზიის ქვეყნებში გამართულ კონკურსებში მონაწილეობა გრან-პრით დაასრულა. მრავალ კონკურსში მოგსაზღვარგარეთ მონაწილეობა მიღებული, სხვათა შორის ყველა წარმატებით დასრულდა, ყველა კონკურსში გრან-პრი ავიღე. ბოლო იყო ყაზახეთში, ბასტარღაი ესე ერქვა, თავისუფალი ჩიტი, ესე ქართულ ენაზე რო გადავთარგმნოთ, ეს ასე ითარგმნება და ყაზახეთში ავიღე გრან-პრი, მონაწილეობას იღებდა 125 მონაწილე. მანამდე ბულგარეთში, ბელარუსიაში, ჰოლანდიაში. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, როდესაც საზღვარგარეთ შენი ქვეყნის სახელი გაგაქვს, ორმაგად უფრო დიდი პასუხისმგებლობა არის. როდესაც აი გახარ და აცხადები შენ სახელს და გვარს და საქართველოს რო ამატებენ, კი შენი სახელი და გვარი კი გეამაყები, მაგრამ როდესაც ჩვენს უკან საქართველო დგას, მაშინ უფრო გიორმაგდება პასუხისმგებლობა და ნერვიულობაც. უფრო უკვე ამაყიხარ, როდესაც ქვეყანაში ბრუნდები და ყველა გილოცავს და მადლობას გიხდის იმისთვის, რომ არა ის, რომ ჩემი თავი წარმომეჩინა, არამედ ის, რომ ქვეყანა წარმოვაჩინა. ჩვენი გადაცემა თავის ეთერს ხშირად უთმობს წარმატებულ ახალგაზრდებს, მათ მიღწევებს, განვითარებასა და პროგრესს. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ნიჭიერი ახალგაზრდა ქართველები მწვერვალების დაპყრობას მომავალშიც გააგრძელებენ და საქართველოს სახელს საერთაშორისო ასპარეზზე კიდევ ბევრჯერ ასახელებენ. დავბრუნდით სტუდიაში და წარმოგიდგენთ გადაცემის მომდენო სტუმარს. ახალგაზრდა ნიჭიერი თამთა გვენცაძე არის ჩვენი გადაცემის მომდენო სტუმარი. თამთა, მოგესალმები, პირველ რიგში მადლობა, რომ მოხვედით ჩვენ. მაყურებელს რო გავაცნოთ ჩვენი თავი, თავდაპირველად უნდა უთხრათ ის, რომ არაერთ ლიტერატურულ კონკურსში მიგიღია მონაწილეობა, საკმაოდ წარმატებით მონაწილეობ ხოლმე. მოგვიყევი ამ კონკურსების შესახებ კონკრეტულად, სად და ბოლოს იყავით ვორცდები რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთ კონკურსში? Тех, а ჯერ ბოლოს რაც იყო იმაზე მოგახსენებთ, რამდენიმე თვის წინ გონი სექტემბერში, იყო კონკურსი ჩემი თავგადასავალი, რომელსაც ატარებდა ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრი მწერალთა სახლის ხელშეწყობით. და ეს კონკურსი არის დამწყები პროზაიკოსებისთვის, რომელსაც აქვთ საშუალება შექმნან რაღაც ახალი ნაწარმოები, თუმცა ამისთვის მათ აქვთ განსაკუთრებული პირობები, ანუ წელს მაგალითად ჩვენ ვიყავით ყვარელში, სამი დღის განმავლობაში და ჩვენ უნდა შეგვექვნა ნაწარმოები მოცემული ციტატის მიხედვით. ისე მოხდა, რომ ჩემი ნაწარმოები გახდა მწერალ ირაკლი ჯავახაძის რჩეული, ასევე სულაკავის გამომცემლობის რჩეულიც და ჩემი მოთხრობა დაბეჭდეს ლიტერატურულ გაზეთში. Და ძალიან გამიხარდა, რადგან მომეცა საშუალება პირველი ჰონორარი ამეღო, ასე ვთქვათ, როგორც მწერალს, თუმცა ეს ხმამაღალი ნათქვამია. მანამდე იყო ისევ ეს კონკურსი შარშან, რომელიც ტარდებოდა. აი სანამ შარშანდე კონკურს გავიხსენებდეთ, შეგიძლია გითხრა ეს თემა რის შესახებ იყო? დაახლოებით მოკლეში ნარჩი რო გითხრა. ესე იგი ციტატა იყო ასეთი: მამას შვილი გაოცდა, მამას ცილმა უფმა დაასხა. და ჩემი მოთხრობის სათაური არის ნამცხვარი სათაური, ასე ქვია, რადგან მოთხრობაში არის ნამცხვარი, რომელსაც სათაური ქვია და ერთ პერსონაჟს ძალიან უყვარს. და მე მოახერხა ისე, რომ ეს ციტატა გამეყო ორ ნაწილად, ანუ ერთი ნაწილი ერთ აბზაცშია და მეორეში. აღმოჩნდა ისე, რომ ჟიურის წევრებს ყველაზე, ასე ვთქვათ, ორიგინალურად მოეჩვენათ ჩემი ნაწარმოები, რამაც ძალიან გამოხარა და ასე გახდა რჩეული. ახლა შეგვიძლია გასული წლების კონკურსების შესახებ რომ ვისაუბროთ? გასულ წელს იგივე ფორმატით ტარდებოდა ეს კონკურსი, ოღონდ არა ყვარელში, არამედ თელავში.
Da, ik, ceau ceau de bisal muzeum și cu unda sașuale bărm da gătzera. Da, cita dar am elit mașin cu unda mătzemule. Ica, edlisate, tormet sau ce nebda. Mașina te ertit cu unda. Mașina te ertit cu unda, da se ertit. Ectum să sami trebuie ca uite, tu ești imediat gheos. Da, ism o treabă am elit mașin, ik dau zare cu ea ce mi-au gătă sau ale. Da, aris, anu, ert personaj zare am elit stau gătă sau scoi pasă. Tamta, zogada, ce înseamnă să fie un bitrar, am de nihan, iar am țelit harta interesebului, dacă aveți bulei, da, rogurțiți le excepțiați, ți-l lasă eu. Da, acolo bitrar asa ghidan da aici. Și ai zăbat cu o strânză alien, pe care asa ghidan, nimic doar ruat, tu scrați lui Sui Gavir, ce da, uite, ți-era, tu mi-ai zăbat arigo, să te coace. Lexa bitrar, da? Lexa bitrar, da, mi-a trebuit bitrar. Nu, rogurți cu olom, au bătut. E drăul de gavista. E drăul de gavista, surul ne-am dulat, da, rogurți cu olom, au bătut, mi-a trebuit, stau și supali teme, bita uite, scolis da. Dar pe mine am mers cu tine, mi-a spus că mi-a zălit în mod standard, dar dragă, ține de Davidske. M-a salvat în mod standard, s-a bătut în mod standard, s-a bătut în mod standard. Dar au ce să comizezi, anu, mi-au cutit o gamă de ioda, anu, siemul nu dau prostor, am zis că te-am taurie, si caroc, o zume, dar, dragă, s-a stagnat așa de rabit, siemul nu dau, i-am văzut, e ritit, au luat și a strulat pe da, mi-a să șem. Am zis, s-a salut, romul scola și, da, mă interesează, ahla razgă, nu bine, ahla, m-a salut, lebră, ce se concursă, s-a anotat, e bitica mult. Am zis, s-a salut, a s-a mers, a mers, a s-a ajuns scola și, m-a mers, m-a clasat, e orda, nu, ce am zis, cartul spre dacox, o tu salie, nu, hari, e halme, si harul, e mult, e bada, hel, smit, copsi, mașina, n-a gătit, n-a red, tuita n-a smit, obne, bah, halme, turame, concursi, arista, o tu salie, s-a cucuit, ce mi-i dica, s-a n-a gătit, n-a red, ca n-a uitaros, ce mi-i s-a zis la pumă. Am tăris, ismost avem elits cartuli enise de literatură, mă să obișnuiesc alin știrte pe care cuțit să. Îmi tăm rom zogjeraris tema rom sâț situați alin au bralo epsta. Am tema știrte pe grutznobam. Da, i-am grutznobas tam tășiu credau că metuale bit. Ca grutznobin epsom răgătse pe caigo așteptat. Am tot înțeles în sâci romoscăulii la cuțeze. Ați ar mai bătând dacă au și răbit ai obel tu sragat siachli, așa mă înțeles în sâi de resua. Tam ta oala perși poezia schedaus, fizica șitski. Tam ta și uzulia ca cuțeze da ușa tromil mi ați ar mai bis analizis, dați era rom da avalo, hagiografiul mi ați ar mai bis. Nu și uzulia lexat da gizeros. Listin școala și șecna literatură clubi, Twiton, stați cu organizatorii. Ic kit club dit chens nazareps chens ragața șemofendebas. Როგორც მეგობარი, პირველ რიგში მინდა უსურო რომ დიდი ხანი იყო კიდე დიდი ხანი იყოს კიდე ჩემთან ერთად და ჩვენს მეგობრებთან ერთად და მინდა რომ ძალიან წარმატებული გახდეს და ის საქმე აკეთოს რაც უყვარს და რაშიც ასეთი კარგია. Макс, ești eu, sunt neva, sunt cu ați, țalien minte, dar țară țigni, țalien minte. Da, nimeni din Maxul meu, mă ușim, e cineva, mi s-a șoale, ba, drăuț, da, sunt cu ați nebiscopați, mi s-a șoale, sunt zlotar, arăt supra de dimensiune, slobis, ne țalien, mi dau țară. Tam ta, i se verga ghișot, e ti lexi lui arța ghișot, ho, și sfer, da, țări, da, tot, pe gurții țin motane, li ca usam. Tech, Max, tani. Ibe, tani, mașin ghismet. Da, ghișot, lex sara cu satauri. Da, ძალიან ნერვიულობ ხოლმე, რაცა ჩემ ლექსებს კითხულობ. Ლექსების წერით რამე თუ იცვლება, ყველაფერს ვიცავ, გავწურავ რითმას. Ლექსების წერით რამე თუ იცვლება, არ მომბეზრდება სიტყვების მირქმა. Წარწერით თამაში, ბგერებით ყანაში, მე სერინჯერი არ წამიკითხავს. ნეტა მაპოვნინა ის გადმონაშთი, დავეკითხები მუზებზე მკითხავს. Სურვილი მქონდეს იქნებ ცხოველი, უძველეს დროდან გადმოყოლილი, რომ გრძნობდე რამეს, ნამდვილად გრძნობდე. Veluri jinit, da, instinctorat, puris nanceciske, muza sucnobda. Vigat sotshali, nebebistura, ce mi-a ovelit uverti, ora si schirinabdet. Da, ce mi-a crznobdet, si sotshli scovolt, am sundat zmobdet. Vigat gantari, adamien și sulier muhtis, vigat oriveși, inșit, da, inșit, balansis grunti. Perebim contesta, didi prunjik, alomim contesta, tundat smunji, zavikit haudi dahatul lexeps.
სიტყვებს ვახამებდა ძალიან პალიტრაზე და ვოცნებობდა მუზების მიტრაზე. Მინდა შემეცლოს და უნდა შევძლო. ლექსების წერით რამე თუ იცვლება. ხეთამარაგი ფუჭად თუ არ ილევა. Აზმა ტყუილად თუ არ გაიელვა. Თუ ღირს. Da mera pasit arunda da mișdes, mai în stin zau, gadal gam na biceps. Da mertalia pe uri da ma biceps, mai în lexa pit ca vopsa bicepes. Lexa pit zairi, trame tu itzlaba, alo persuiza, ca uțura v ritmes. Da uit cu imes, red gerar, itkua. Ძალიან დიდი მადლობა თამთა, გისურვებთ წარმატებებს შენი სურვილების ასრულებას, რაც წეღან თქვი რომ გინდა რომ საკუთარი წიგნი ქონდეს, მაგრამ უნდა გითხრა ისიც რომ ადამიანის ნიჭიერება ზოგადად წიგნების რაოდენობით არ განისაზღვრება და წარმატებებს გისურვებ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ნიჭიერი ახალგაზრდა თამთა გვენცაძე. Ჩვენი გადაცემა მიუახლოვდა ძვირფასო ტელემაყურებლებო დასასრულს და წარმოგიდგენთ რუბრიკა ვიქტორინას, რომელიც გაძლევთ შანს, რომ მოიგოთ რუსთაველის თეატრის მიერ დაწესებული ორი ბილეთი. Წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის შეკითხვას, რომელიც ასეთი გახლავთ. Რომელ წელს დაფუძნდა ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი? Კიდევ ერთხელ გავიმეორებ შეკითხვას, რომელ წელს დაფუძნდა ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი. Თუ გაქვთ სწორი პასუხი, დააფიქსირეთ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე პოსტის კომენტარებში და თუ თქვენ იქნებით პირველები, გადმოგცემთ რუსთაველის თეატრის მიერ დაწესებულ ორ ბილეთს. დღევანდელი გადაცემა კი ამით დასრულებულია, გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. ნახვამდის.